ცებს რითი ცხონდება ადამიანი, როგორ გითხება ჩვენი მაყურებელი. ეს ისეთი როგორ გითხრათ, ეგზისტენციალური შეკითხვა არის რა, შეკითხვა რომელიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია. და მე ვფიქრობ, რომ აი ამ შეკითხვით უნდა ინტერესდებოდეს აბსოლუტურად ყველა ადამიანი, მეტადრე ქრისტიანი, ის ადამიანი, ვინც თავს ქრისტიანად მიიჩნევს. იმიტომ რომ აზრი და არსი ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრებისა შემოძვირფასებაო გახლავთ სწორედ ცხონება. ჯერ პირველ რიგში მოდი შეკითხვა დავსვათ, რომ რა არის ცხონება, რა ხილია, კი გაგვიგია ხო? ცხონება ძველი ქართული სიტყვაა და ნიშნავს სიცოცხლეს, ცხოვრებას. სასულიერო ლიტერატურაში და ეკლესიაში, ეკლესიური გაგებით, ცხონება ნიშნავს უფალთან მარადილ მყოფობას. ანუ ნახეთ, ვინ ცხოვრობს, ანუ ვინ ცოცხლობს, ის ვინც მარადილ სიცოცხლის წყაროსთან არის შეერთებული, ხო ასე? ამიტომ სიტყვა ცხონება, როგორც გითხარით, სიცოცხლეს, ცხოვრებას უკავშირდება და ჩვენი ცხოვრება და სიცოცხლე მხოლოდ და მხოლოდ სიცოცხლის წყაროსთან ერთობით არის შესაძლებელი. ეხლა მოდი გავაგრძელოთ აქედან გამომდინარე თვითონ შეკითხვაზე პასუხისგაცემა, რომ რითი ცხონდება ადამიანი. ნახეთ, ლოგიკური რა არის ეხლა აქედან გამომდინარე. თუ ცხონება ყოფილა სიცოცხლის წყაროსთან ერთობა, ესე იგი უნდა დავფიქრდეთ უკვე, რა არის საჭირო იმისათვის, რომ სიცოცხლის წყაროსთან, ანუ უფალთან ერთობაში იყოს ადამიანი. ამისთვის საჭირო და აუცილებელია შემოძვირფასებო, რომ ადამიანმა მოიშოროს თავისი სულიდან ყველაფერი ის, რაც ღვთისთვის, აი სწორედ იმ სიცოცხლის წყაროსთვის უცხოა და არ არის მისი. აი ყველაფერი ესეთი უნდა მოიშოროს თავის თავიდან. მხოლოდ და მხოლოდ ესეთ შემთხვევაში არის შესაძლებელი მისი თანაარსებობა სიცოცხლის წყაროსთან. მხოლოდ და მხოლოდ აი ამ შემთხვევაში. სხვანაირად წარმოუდგენელია, ვერ მიიღებს ის იმ სიხარულს და იმ ბედნიერებას სიცოცხლის წყაროსთან მყოფობით. არაერთხელ გაგვიკეთებია ჩვენ შედარება, კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ შეგახსენებთ, რომ ადამი და ევა ბედნიერად გრძნობდნენ თავს უფალთან, მანამ, სანამ მათი ბუნება დაზიანდებოდა, როგორც კი რაღაცა უცხო სხეული შევიდა მათ ბუნებაში, მათ თვისებაში, მაშინვე იგივე ღმერთთან მყოფობა, იგივე სიცოცხლის წყაროსთან მყოფობა მათთვის უკვე აუტანელი, მტკივნეული და გაუსაძლესი გახდა, რასაც ჩვენ ჯოჯოხეთულ ტანჯვას ვეძახით, და მოწყდნენ აი ამ სიცოცხლის წყაროს. ანუ რა ყოფილა აუცილებელი ცხონებისთვის? ცხონებისთვის არის ყოფილა აუცილებელი გულის განწმენდა ცოდვებისაგან, სინანული, მთელი არსებით სინანული ჩვენი დაცემული ბუნებისა, არამხოლოდ საქმით ჩადენილი ცოდვისა, არამედ სიტყვით ნათქვამისაც და ასევე გონებაში გაფიქრებულისაც და სათნოებების მოპოვება და მოხვეჭა. ანუ ამისთვის აუცილებელი არის სულიერი ღვაწლი. რო შევაჯამოთ, უპირველეს ყოვლისა ადამიანმა უნდა დაისახოს მიზნად ღმერთთან ერთობა და შემდეგ უკვე უნდა გაიაზროს, რომ ამ ღმერთთან ერთობისთვის აუცილებელია, რომ დაუპირისპირდეს საკუთარ დაცემულ ბუნებას, შეებრძოლოს მას, დაამარცხოს, შეიძინოს და მოიზიდოს სათნოებები და მთელი არსებით უყვარდეს უფალი. აი ეს არის რამდენადაც შესაძლებელია მოკლედ რომ გიპასუხოთ შემოძვირფასებო აი ამ შეკითხვაზე, რითი ცხონდება ადამიანი.